Tbilisi's metropolitanshi arsebuli usafrtxoebis normebis gasatsnobat momoval qvira shesatsloa media turi gaimartos. Amis shesakheb Tbilisi's satransporto kompaniis generalurma direktorma ganatsxada. Levan Kopladadzis tkmit bolo periodchi mizan mimartulad vrtseldeba informatsia, titkos metropolitanshi usafrtxoebis normebi datsuli ar aris, rats simartles ar sheesabameba. Khod bolo ასვათ ბოლო ხანებში მიზან მიმართულად ვრცელდება ეს ინფორმაცია რომ თითქოს და მეტროპოლიტენში არ არის უსაფრთხოების ნორმები დაცული და ასე შემდეგ სრული პასუხისმგებლობით ვიძახი აბსოლუტურად ყველა ნორმა უსაფრთხოების კუთხით მეტროპოლიტენში დაცულია Media turamde ki metropolitenis usafrtxoebis sanitaruli normebisa da teknikuri mdgomareobit sakrebulos frakcia kartuli otsneba demokratiuli sakartvelo dainteresda. Rogorc xdomis dasrulebis shemdeg Zaza Gabuniam ganatsxada, man satransporto kompaniisgan qvela kitkvaze amomtsuravi pasuxi miixo, tumtsa metropolitenis teknikuri usafrtxoebis shesamotsmeblat ekspertuli qvlebis autsileblobaze mainc saubrobs. გვექნება ადგილზე სიტუაციაზე დაკვირვების შესაძლებლობა და გვექნება არა მხოლოდ ჩვენ, არამედ ექნებათ მედია საშუალებებს. ეს ამასთან ერთად კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით თქვა, რომ ჩვენ გარდა ამ დიალოგისა, ინფორმაციის გაცვლისა, შეკითხების გასმისა და პასუხების მიღებისა, ასევე გამოვიყენებთ ყველა იმ ასე თქვა სადამკვირვებლო თუ მაკონტროლებელი ორგანიზაციის დასკვნებს, რომლებიც ამ საკითხზე მუშაობენ. სადგურებში შექმნილი უსაფრთხოების ნორმების დარღვევის შესახებ საუბარი მას შემდეგ გააქტიურდა, რაც გავრცელდა ინფორმაცია, რომ ერთ-ერთი ვაგონი დაიწვა. თუმცა სატრანსპორტო კომპანია ამ ინფორმაციას არ ადასტურებს. კითხვას არის თუ არა სადგურებში პლასმასის ფირფიტების გაკვრა, უსაფრთხოების ნორმების დარღვევა და ზრდის თუ არა ეს ხანძრის დროს რისკებს ტრანსპორტის სამსახურში პასუხობენ. ასევე ძალიან ბევრი უსაფრთხო ინფორმაცია გავრცელდა თითქოს ჩამოიხსნა იქ მარმარილო და შეიცვალა რაღაცით თქვენ ვერ დამისახელეთ ვერც ერთ სადგურს მე ბატონ ზაზას და გიორგისაც ვესაუბრე ამ თემაზე ვერც ერთ სადგურს სადაც მარმარილო მოიხსნა იმიტომ რომ ეს ერთ სადგური ფიზიკურად არ არსებობს ნაძალადევის რაიონში არა სადგურ ნაძალადევში არც ერთი გრამი მარმარილო არ მოხსნილა იმ ადგილას სადაც იყო მარმარილო არსად მისი შეცვლა პლასტიკიდან რაიმე სხვა მასალით არ მოხდა. პროფესორი თამაშ ჭურაძე ამბობს, რომ გვირაბებში პლასტმასების გამოყენება მიუღებელია და როგორც წესი იქ სპეციალურ ფილებს აკრავენ, რომლებიც ხანძრის შემთხვევაში ყველაზე მეტად უსაფრთხოა. რაც გინდა კარგი ბეტონი იყოს ისა, იმაზეც კი დააქვთ სპეციალური ისინი ფენებია გამოყენებული ისინი, რომ მაქსიმალურად დაიცვას ესე იგი კონსტრუქცია ხანძრისაგან, იმიტომ რომ გამორიცხული არ არის ხანძარი და მე რომ ნაკლებად მოხდეს ხარჯე დანახარჯები იმის ასაგდენად, ამიტომ ჯობია წინასწარ გავწიოთ ეგ სამუშაო და ახლა რომ პლასტმასით გავაკეთოთ, ეგრეთ რამე მე არ გამიგია. Zaza Gabunia ინიციატივით გამოდის, რომ თბილისის ბიუჯეტში გამოინახოს თანხები იმისთვის, რომ მეტროპოლიტენის მდგომარეობის კვლევა ანალიზი ხშირად ჩატარდეს, რათა ყველა შეკითხვაზე დოკუმენტური პასუხი არსებობდეს.